აი, როდესაც თქვათ დაგაკავეს, შემდეგ უკვე რა გზა გაიარეთ, იმიტომ რომ თქვენ რამდენადაც ცნობილი არის საპროცესო გარიგებაზე უარი თქვით და დიდი სასჯელიც მოგის 12 წლიანი სასჯელი, ხო? აი, რა ხდებოდა დაკავების შემდეგ? იყო საუბარი რომ ხდებოდა წამება. შეგიძლიათ აი ამ დეტალებზე ისაუბროთ, რა მოხდა დაკავების შემდეგ? მოკლედ, პირველი ანგარიშსწორება მოხდა სამონასტრო კომპლექსთან ყინწვისში. უკვე აი მეგის ქარდავა ეხლა რომ ციხეში ზის ის მეგის ქარდავა ასე ვთქვათ მარშრუტკაში ჩამსვა, სადაც გადაწყვეტილი ქონდა რომ უნდა ესროლა ჩემთვის. უბრალოდ უფლებას იღებდა ზემდგომისგან, რაზეც რატომღაც უფლება არ მისცეს და ძალიან გაბრაზებული იყო რომ აუ მაგარი გადარჩიო შენო რომ აქვე არ დაგტოვეო რა და ფიზიკურად გაგვისწორდნენ ძალიან. აი როგორ ხდებოდა შეგიძლიათ? წიხლებით, კონდახებით რა ხო. დაკავების შემდეგ? აი აგიხსნით, მარტო ჩვენ კი არ გაგვისწორდნენ, იქ მამაოებსაც გავისწორდნენ ფიზიკურად, იმიტომ ჩვენ იქ რო ვიყავით უკვე ვიშლებოდით, მე თბილისში ვაპირებდი წამოსვლას. და მამაოებიც კი ცემეს და წვერებით ასე ვთქვათ, ესე ათრევდნენ რა, ყველა ძირს ვეღარეთ აბსოლუტურად ყველანი რა. მერე წაგვიყვანეს ქარელის პოლიციაში, პოლიციის შენობაში. პოლიციის შენობაში მაგარი ესეთი ფაქტი იყო, რომ პოლიციელები გინებ-გინებით და საკმაოდ უხეშად გამოყარა სპეცრაზმა შენობიდან. ანუ ჩვენ შემსწრეები ვიყავით ამისი რა და ეს პოლიცია იყო ასე ვთქვათ ეზოს ღობის იქით. ჩვენ ვიყავით ჩამსკრივებულები პოლიციის შესასვლელთან რა, ძირითად შესასვლელთან. რამოდენიმე მე და ჩემი მეგობარი და თანამოაზრე გადაგვანაწილეს ოთახებში და აი არანორმალურად გაგვისწორდნენ. ისეთი გვცემეს, რომ სასრაფოს გამოძახება დაჭირდათ, იმიტომ რომ ჯემალ გუნდიშვილი ჩემთან ერთად დაკავებულს გული გაუხდა ცუდად და ინფარქტი მიიღო. ანუ სასწაული არ მახსოვს, ეს იყო ის პერიოდი, ანუ სულ გონება დაკარგულები ვიყავ. მე პირადად ქრონიკულად გონება, ანუ აზე მოვდიოდი, მე ისევე ვკარგავდით გონებას. რამის გამოყენებით ხდებოდა თქვენი აი ეს? არაფერი, მაშინ იყო უბრალოდ ცემა, არც არაფერს არ გვეუბნეოდნენ რა, უბრალოდ იყო ანგარიშსწორება, რა ვიცი, ფეხებით მე ისე დღეში ჩამაგდეს, რომ საბოლოო ჯამში, ვიცი, ხა ხერხემალი დღესაც დაზიანებული მაქვს, მარჯვენა ხელს პრაქტიკულად ვერ ვხმარობ. უამრავი ტრავმები მაქვს, რაც ანუ ხელისუფლება რო არ შეცვლილიყო, თქვენ ისე ციხეში იჯდებოდით. ხო, თუ ვიჯდებოდი, თუ საერთოდ ცოცხალი ვიქნებოდი. აი ასეთი ამდენი წლის შემდეგ და მე დავასრულებ მაშინ, რადგან ანუ ქარელის პოლიციიდან წაგვიყვანეს მთავარ სამმართველოში. მთავარ სამმართველოში გაგრძელდა ეს ყველაფერი, აი გაგვაცნეს, რომ თურმე 2000 რუსი სპეცნაზელი შემომყავდა. მაქედან ნაწილი მოვხდით იქ, რა ქვია, მოდულის შენობაში და უკვე მოდულის შენობიდან ყველანი გადავედით იმასში, რა ქვია, გადაგვიყვანეს ციხეზე. და იქ უკვე აღარ იყო ეს ძალადობა უკვე? ციხეზე? ციხე საერთოდ სხვა ისტორიაა. ციხეში მე უკვე ისე დღეში ვიყავი, რომ დამოუკიდებლად გადაადგილება არ შემეძლო. ანუ რეალურად ვიღაცა ასე მომიკიდებდა და გადამიყვანდა. ხო, მიღებული ტრავმების შემდეგ და ეს ჩემი ასე ვთქვათ უძლურება, რომ ვერც დავდიოდი და ვერაფერს ვერ ვახერხებდი. ერთი რამოდენიმე თვე, 2 თვე როგორც მინიმუმ მაგ დღეში ვიყავი ციხეზე. ხო და აი ეგ იყო და ეხლა ციხის ისტორიები ალბათ თქვენს ბევრი გსმენიათ რაც ხდებოდა და იქ დასამატებელიც ანუ თქვენ შუყურებდით იმ წამებებს რა თქმა უნდა ჩემ თვალწინ მაგალითად მე და ჩემი ასე თქვა ჩემთან კამერაში მჯდომი ხალხი შევესწარით როგორ ჩვენ მოპირდაპირე კამერაში კაცი მოკლეს ანუ მოკლეს რეალობაში მაგრამ ანუ როგორ მოხდა ეგ კამერაში შეცვიდნენ ასაკოვანი კაცი იყო და ვერ მოასრო დროზე ჩამოსვლა, ანუ არ შეიძლებოდა რომ ლოგინზე დახვედრილიყავი ოფიცერს რა. და ვერ მოახერხა დროზე ჩამოსვლა, მეორე სართულზე იწვა ლოგინის და ხელი მოკიდეს, ჩამოაგდეს და დაეცა თუ არა ხო ბეტონის ის არის
იატაკი. დაეცა თუ არა ადგილზე გათავდა ის საწყალი. აი ეგ მახსოვს. კიდე ჩემი პირადი ფანჯრიდან, ანუ ვახტას უყურებდი მე. ვახტას ანუ ციხის ძირითად კარებს, საიდანაც მანქანები შედიან და გადიან. აი კვირაში ბევრჯერ ის მიცვალებული მიყავდათ კატაფალკით. ფეხებს ხედავდი ძირითადად მიცვალებულის.